კონცერტების სერიას, რომლებიც თბილისსა და რეგიონებში გაიმართება. მისი მიზანი ქართული კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია და საქართველოში მცხოვრები ქართველი მუსიკოსების გაერთიანებაა. პირველი კონცერტი 15 მაისს 19 საათზე თბილისში, ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიაში ჩატარდება. პროექტი წელს საკმაოდ მასშტაბური იქნება. თბილისის შემდეგ კონცერტები გაგრძელდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და ჟანრულად მრავალფეროვან კონცერტებს მოიცავს. წარმოდგენილი იქნება საფორტეპიანო, ვოკალური, კამერული მუსიკა, ქართული რასაკვირველია და მსმენელისთვის ძალიან საყვარელი და ნაცნობი, კარგად ნაცნობი მუსიკოს-შემსრულებლები მიიღებენ მონაწილეობას. ძალიან აქტიურად ვემზადებით და დიდი პასუხისმგებლობით, რადგან ეს ფესტივალი ეძღვნება ქართველ კომპოზიტორებს და მონაწილეობას იღებენ ქართველი შემსრულებლები და ძალიან მიხარია, რომ ზოგადად თავად ესნაირი ადამიანები ახერხებენ იმას, რომ ქართული არ დაიკარგოს და წინა პლანზე იყოს, ესე რომ ვთქვათ, წამოწეული, განსაკუთრებით კლასიკური მუსიკა.